რას ნიშნავს ვარ მითე? ვარ მითეში თითქმის არის ყველაფერი ჩართული უკვე ში. და ამ ქალთ მითეში შეიძლება დაამატო კიდე 50, 60, 70% თითქმის და მივიღებთ მთლიანად ვარ მითეს. ადამიანი როცა უკვე იხდის თანხას, ძირითად შემთხვევაში ეგრე ხდება, რომ ადამიანი იხდის თვითონ ვარ მითეს, სადაც შედის ბევრი სხვა რამე. ესე იგი, ადამიანი როდესაც შედის ბინაში, არ იხდის მარტო კედლების ქირას, ასე ვთქვათ, კედლებს არ ქირაობს მარტო, ადამიანი ქირაობს წყალსაც, ცხელ წყალსაც, გათბობასაც და მერე იხდის კიდე სხვადასხვა რაღაცეებში ფულს, მაგალითად.